ქართულ ხელნაწერ წიგნებს არსებობის 16 საუკუნოვანი ისტორია აქვს. სამწერლობო კერები არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მის ფარგლებს გარეთაც მნიშვნელოვან საგანმანათლებლო ცენტრებს წარმოადგენდა. საქართველოსა და უცხოეთის სიძველეთ საცავებში ჯერ კიდევ არსებობს ხელნაწერები, რომლებიც შეუსწავლელია. ერთ-ერთი ასეთი პოლონეთში, კრაკოვის ეროვნული მუზეუმის თავადი ჩარტორისკების ბიბლიოთეკაში დაცული სასულიერო ხასიათის 11 ქართული ხელნაწერი წიგნის კოლექციაა, რომლის შესწავლით ისტორიკოსი თემო ჯოჯუა 10 წლის წინ დაინტერესდა. 2015 წლიდან კი ამ ხელნაწერებზე მუშაობა დაიწყო. ხელნაწერების კვლევა დაიწყო 19 საუკუნის მიწურულს, ამ საქმეს სათავეში ედგა პეტერბურგის უნივერსიტეტში მოღვაწე ქართველი მეცნიერი ალექსანდრე ცაგარელი, რომელიც კრაკოვის ეროვნული მუზეუმის, ნუ იმჟამად სხვა სტატუსით იყო, დირექტორმა საგანგებოდ მიიწვია, რომ ეს ქართული ხელნაწერები ენახა. ალექსანდრე ცაგარელი გავლით იმყოფებოდა კრაკოვში, ის გაჩერდა მხოლოდ ერთი დღე ამ ხელნაწერებზე სამუშაოდ, გადახედა ხელნაწერებს, იმიტომ ცხადია, რომ ერთი დღე საკმარისი არ იქნებოდა ამ ხელნაწერების შესასწავლად და შეადგინა მოკლე სია ამ ხელნაწერებისა, სადაც შეტანილი იყო თითოეული ამ ხელნაწერის რაობა, ზომა ხელნაწერებისა და მიახლოებითი თარიღი. გარდა ამისა, ალექსანდრე ცაგარელის მუშაობა, ეს მცირეხნიანი მუშაობა კრაკოვში, საინტერესო იყო სხვა თვალსაზრისითაც. საქმე ის არის, რომ ის შეხვდა კრაკოვში თავად ჩარტორისკის, ვლადისლას ჩარტორისკის, პოლონელ არისტოკრატს, რომელმაც შეიძინა ეს ქართული ხელნაწერები. და აი, საკუთრივ ვლადისლას ჩარტორისკი უყვება ალექსანდრე ცაგარელს, რომ მან 1860-იან წლებში ეს ხელნაწერები შეიძინა პარიზში გამართულ ერთ-ერთ აუქციონზე. იქვე ვლადისლას ჩარტორისკი ამატებს, რომ ეს აუქციონი გამართული იყო საგანგებოდ იმ ქონების გასაყიდად, რომელიც დარჩა პარიზში გარდაცვლილ ქართველ პრინცს. ის არ აკონკრეტებს, რას გულისხმობს პრინცი, ეს არის ბაგრატიონთა სამეფო ოჯახის წარმომადგენელი თუ სხვა რომელიმე არისტოკრატული გვარის წარმომადგენელი, მაგრამ ამბობს, რომ ეს არის მაღალი წოდების ქართველი, რომელიც გარდაიცვალა პარიზში. ალექსანდრე ცაგარელის მიერ კოლექციის აღწერის შემდეგ პოლონელები ხელნაწერები 1930-იან წლებში დაინტერესდნენ და იმ დროს ემიგრაციაში მყოფი ცნობილი ქართველი პატროლოგი, დღეს უკვე წმინდანად შერაცხული წმინდა მღვდელმოწამე გრიგოლ ფერაძე მიიწვიეს, რომელმაც 1932 წელს ამ ხელნაწერების ყველაზე ზუსტი აღწერილობა გააკეთა. დოკუმენტი ოფიციალურად არ გამოქვეყნებულა და წლების განმავლობაში საზოგადოებისთვის უცნობი იყო. გრიგოლ ფერაძის შემდეგ ხელნაწერებს ეცნობოდნენ სხვადასხვა პოლონელი მეცნიერები. ერთ-ერთი ასეთი აკაკი შანიძის პოლონელი მოწაფე, ქართველოლოგი იან ბრაუნი იყო. ვარშავის უნივერსიტეტის პროფესორთან, დავით ყოლბაიასთან ინახება ძალიან საინტერესო წერილი, რომელიც გამოგზავნილი არის აკაკი შანიძის მიერ იან ბრაუნისათვის. და რას ვიგებთ ამ წერილს? აღმოჩნდა, რომ ამ ხელნაწერებზე მუშაობის პროცესში იან ბრაუნს გაუჭირდა სამი ხელნაწერის რაობის დადგენა და დათარიღება. და მან წერილით მიმართა აკაკი შანიძეს, გამოუგზავნა ამ ხელნაწერის ფოტოები და სთხოვა, რომ განესაზღვრა აკაკი შანიძეს ამ ხელნაწერების თარიღი და რაობა. აკაკი შანიძემ ეს ყველაფერი გააკეთა და გადაუგზავნა უკან იან ბრაუნს. და იან ბრაუნმა მთელი ეს ინფორმაცია, ესე უცვლელი სახით პრაქტიკულად, შეიტანა აღწერილობაში. და სწორედ ამგვარად აღმოჩნდა, რომ აი ეს ზუსტი დათარიღებებიც, რომელიც გარკვეულწილად განსხვავებულია აღწერილობის ზოგადი ფონიდან, ეკუთვნის თურმე აკაკი შანიძეს. ამ აღწერილობების გარდა არსებობს კიდევ ერთი, რომელიც პოლონელ მეცნიერ მარიან კუკელს ეკუთვნოდა და რომელიც იან ბრაუნის აღწერილობას ეყრდნობოდა. წლების განმავლობაში დაკარგულად მიჩნეულ გრიგოლ ფერაძის აღწერილობას კი თემო ჯოჯუამ კრაკოვში ვიზიტისას ეროვნული მუზეუმის ბიბლიოთეკის არარეგისტრირებულ დოკუმენტებში მიაკვლია. ნაბეჭდი დოკუმენტის საფუძველზე მას გრიგოლ ფერაძისა და სხვა მეცნიერთა მიერ გაკეთებული აღწერილობების შედარების შესაძლებლობა მიეცა. სიღრმისეული კვლევა ჰქონდა გრიგოლ ფერაძეს ჩატარებული. საქმე ის გახლავთ, რომ აკაკი შანიძეს ჰქონდა ამ ხელნაწერის მხოლოდ ერთი გვერდის ფოტო და გრიგოლ ფერაძეს ჰქონდა ყველა ხელნაწერი, ანუ მთელი ხელნაწერი ხელთ. შესაბამისად, მათი მონაცემები ერთმანეთს პრაქტიკულად ზუსტად ემთხვევა. მე აი აქვე გეტყვით მაგალითად, რომ ძალიან უცნაურია, მაგალითად გრიგოლ ფერაძე იყო პირველი მკვლევარი, რომელმაც გაარკვია, რომ ხელნაწერი 1919, ანუ ეს გახლავთ პირველი თვენი, გადაწერილი იყო იერუსალიმის ჯვრის ქართველთა მონასტერში.
იქიდან კარგად ჩანს, რომ ხელნაწერებს ის მხოლოდ გარეგნულად კი არ აღწერდა ტექნიკურ მონაცემებს, არამედ ტექსტის იკვლევდა, იმიტომ რომ მხოლოდ ტექსტის საფუძვლიანი გამოკვლევის შედეგად შეიძლება ის მისულიყო ამ დასკვნამდე. აი, უცნაურია, რომ როდესაც გადაწყდა კუკელის აღწერილობის გამოცემა, მისმა რედაქტორმა ადამ ჰომიცკიმ, როდესაც შეადარა გრიგოლ ფერაძის ინფორმაცია, რომ ხელნაწერი გადაწერილია იერუსალიმის ჯვრის მონასტერში, იან ბრაუნის აღწერილობას და ვინაიდან იან ბრაუნს ასეთი ინფორმაცია არ ჰქონდა, ეს ჩაითვალა, რომ შესაძლოა ყოფილიყო მცდარი და ეს ინფორმაცია გადახაზა და აღწერილობაში არ შეიძლება. ყველა იმ შემთხვევაში, როცა გრიგოლ ფერაძის კატალოგის მონაცემები განსხვავდება იან ბრაუნის ან რომელიმე სხვა მკვლევრის მიერ შესრულებული მონაცემებისაგან, უკლებლი ყველა შემთხვევაში მართებული არის გრიგოლ ფერაძის მონაცემები. კრაკოვის ეროვნულ ბიბლიოთეკაში დაცული: დავითნის 4, ჟამნის 3, თვენის 2, სვინაქსარისა და მარხვანის თითო-თითო ხელნაწერი წიგნის კვლევის შედეგად ირკვევა, რომ ისინი სხვადასხვა გეოგრაფიულ არეალში, სხვადასხვა ეპოქაში ყოფილა გადაწერილი. თვენი ეს არის საგალობლების კრებული, მოგეხსენებათ, ის ეკლესიო კალენდრის მიხედვით დალაგებული. ამ ჩემს ხელნაწერში, ანუ 19-19 ხელნაწერში აღმოჩნდა თებერვლის თვის მასალა. ისიც საქმე ის გახლავთ, რომ როდესაც გიორგი მთაწმინდელმა შეადგინა ეს თვენი, ეს სახელოვანი თვენი, ანუ ეგრეთ წოდებული თვენის გიორგი მთაწმინდელისეული რედაქცია, აი ამ თვენში შეიტანა მხოლოდ ერთი ქართველი წმინდანის, წმინდა ნინოს ჰიმნოგრაფიული კანონი. არის მოსაზრება, რომ მოგვიანებით ამ თვენს დაემატა კიდევ ორი სხვა ქართველი წმინდანის ჰიმნოგრაფიული კანონიც, მაგრამ ჩვენც მნიშვნელოვანი, რომ თავდაპირველად იყო აი სწორედ წმინდა ნინოს ჰიმნოგრაფიული კანონი. სხვა ქართველი წმინდანის ჰიმნოგრაფიული კანონი იმ ტექსტ თავდაპირველ რედაქციაში შეტანილი არ იყო. და ახლა აღმოჩნდა ძალიან მოკლე ხანში, მე-11 საუკუნის მიწურულს, იერუსალიმის ჯვრის მონასტერში გადაწერეს ხელნაწერი, რომელშიც ჩართეს კიდევ ერთი ორიგინალური ჰიმნოგრაფიული კანონი. საქმე ის არის, რომ ყველა ეს ჰიმნოგრაფიული კანონი, მათი ძირითადი ნაწილი იყო ბერძნულიდან ქართულად ნათარგმნი ტექსტები. და ჩვენთვის, ქართული ლიტერატურის ისტორიისათვის, განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ორიგინალური ხასიათის ტექსტები, ანუ არა ის, რაც ბერძნულიდან ქართულად ითარგმნებოდა, რომელიც თავისთავად საინტერესო, არამედ ის, რომელიც ქართულ ნიადაგზე იქმნებოდა. იერუსალიმის ჯვრის მონასტერში გადაწერილი ხელნაწერი არამხოლოდ ლიტურგიკული ხასიათის ცნობებს გვაწვდის, არამედ იერუსალიმში ქართველთა მონასტრის აღმშენებლის წმინდა პროხორე ქართველის შესახებ ბიოგრაფიულ მონაცემებსაც ავსებს. თითქმის ყველა კანონში, რომელიც ამ ჰიმნოგრაფიულ კანონშია შეტანილი, ყველგან არის მითითებული, რომ ჩვენ მამა გიორგისა და მამა პროხორეს მიერ დაარსებული მონასტრის მოწესეები, ჩვენ ყოველნის შვილნი მამა პროხორესანი, რომელიც მის მიერ დაარსებულ მონასტერში ცხოვრობთ, ჩვენ ყველანი ვიკრიბებით მის მიერ შემოკრებული მამები. ეს არის უაღრესად საინტერესო მონაცემი, ვინაიდან გამოდის, რომ უკვე შექმნის ეტაპზევე ჰიმნოგრაფიული კანონი განკუთვნილი იყო არა ყველა მონასტერში საგალობლად, არამედ განკუთვნილი იყო კონკრეტულად იერუსალიმის ჯვრის ქართველთა მონასტერში გალობისათვის. ცნობები იმის შესახებ, თუ როგორ მოხდა ხელნაწერი საქართველოში, ხოლო შემდეგ ევროპაში, ბუნდოვანია. მოგვიანებით მის ერთ-ერთ ფურცელზე ჩნდება მე დაახლოებით მე-13 საუკუნის ხელით შესრულებული საведრებელი მინაწერი, რომელშიაც დამწერი ევედრება ვარძიის ღვთისმშობელს. იასე ცინცაძემ, პროფესორმა იასე ცინცაძემ თავის დროზე ამ ხელნაწერი მოინახულა და ამ მინაწერს საგანგებოდ მიაქცია ყურადღება და თქვა, რომ აიო, ეს საведრებელიო, როგორც ჩანს, აჩვენებს იმას, რომ ხელნაწერი მინაწერის შესრულების დროს ინახებოდა ვარძიის ღვთისმშობლის მონასტერში. და ამიტომაც არის, რომ ხელნაწერის არშიაზე მინაწერის შემსრულებელი პირი მეოხებას ევედრება იმ სავანის მფარველ ზეციურ პატრონს, ვისი სახელობისაც იყო ეს მონასტერი. კრაკოვში დაცულ ხელნაწერებს შორის იყო ასევე მე-12-13 საუკუნეებით დათარიღებული საეკლესიო მწერლების თხზულებათა გადმოცემის სვინაქსარის ბოლო ნაწილი, რომელზეც გაკეთებული მინაწერიდან ირკვევა, რომ ხელნაწერი მე-17-18 საუკუნიდან ბოდორნის ღვთისმშობლის სახელობის მონასტრის საკუთრება იყო. საინტერესო ინფორმაციას იძლევა ასევე მე-16 საუკუნით დათარიღებული ლიტურგიკული ხასიათის ხელნაწერი ჟამნი. გადაწერილი არის ვინმე იაკობის მიერ, მაგრამ საინტერესო ის არის, რომ ეს იაკობი მინაც ხელნაწერს
მინაწერს ურთავს ძველი ქართული საიდუმლო დამწერლობით. Ანუ თუ თქვენ ეს საიდუმლო დამწერლობის სისტემა, ანუ ეგრეთ წოდებული ანჩინური სისტემა არიცით, თქვენ ამ კოლბონს ვერ წაიკითხავთ. Ანუ ეს არის ნუსხური ასოებით, მაგრამ ის არის საიდუმლო დამწერლობით გადმოცემული. კვლევა მაჩვენა, რომ ამ იაკობს გადაწერილი აქვს კიდევ სამი სხვა ხელნაწერი წიგნი. ამ სამი ხელნაწერი წიგნიდან ერთი ინახება ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში, მეორე ხელნაწერი წიგნი ინახება ცენტრალურ არქივში, ხოლო მესამე ინახება პეტერბურგში. ანუ ესე იგი, ამ იაკობის მიერ გადაწერილი 4 ხელნაწერი წიგნიდან პრაქტიკულად ეს წიგნები მოდებული, ესე გაბნეულია ევროპის სხვადასხვა სიძველით საცავებში. რით არის საინტერესო? უკლებლივ ყველა ხელნაწერს იაკობი ურთავს საიდუმლო დამწერლობით შესრულებულ ანდერძებს. Da ert-ert ხელნაწერს. I ert-ert ხელნაწერის ანდერძში კონკრეტულად ეს არის პეტერბურგში დაცული ხელნაწერის ანდერძი, ის ახსენებს ვისი ბრძანებით გადაწერა ხელნაწერი. Da ის ახსენებს დოლისყანის მონასტრის წინამძღვარს ეფთვიმოს. Საქმე ის გახლავთ, რომ დოლისყანის მონასტერი ეს არის კლარჯეთის ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მონასტერი. Da თუ გავითვალისწინებთ, რომ მომგებელია მაინც და მაინც შორს, ეს ვერსია თეორიულად შეიძლება, რომ შორსაც დაუკეთოს ხელნაწერი, მაგრამ დიდი ალბათობით საფიქრებელია, რომ დაუკეთავს რომელიმე ახლომდებარე სავანეში მყოფ მწიგნობარს. სწორედ ამიტომ უნდა ვივარაუდოთ, რომ წიგნობარმა იაკობმა ეს ხელნაწერი ტაო კლარჯეთის ერთ-ერთ სამონასტრო კომპლექსში გადაწერა. ხელნაწერი წიგნის ჟამნის გარდა კოლექციაში ასევე დაცულია პირველი ჟამნი, რომელიც ხელწერის და ტექსტოლოგიური კვლევების მიხედვით მე-16-მე-17 საუკუნეებში დასავლეთ საქართველოში უნდა ყოფილიყო გადაწერილი. თვითონ ჟამნის ტექსტები არის ბერძნულიდან ქართულად ნათარგმნი, მაგრამ იქ ჩართული არის ერთი ტექსტი, რომელიც სამეცნიერო ლიტერატურაში ცნობილია როგორც არსების ხატის ტექსტი. ეს არსების ხატი არის სხვადასხვა წმინდანებისადმი მიძღვნილი საведრებლების და საგალობლების პატარ-პატარა ტექსტები. და ესე იწყება არსების ხატით, ანუ მაცხოვრისადმი მიძღვნილი სადიდებელი და საведრებელი. შემდეგ ამას მოსდევს წმინდა ჯვრის სადიდებელი და საведრებელი, მთავარანგელოს და სადიდებელი, წმინდა გიორგის სადიდებელი და საведრებელი და ასე შემდეგ. ეს ტექსტი პირველად გამოაქვეყნა ვახტანგ მეექვსემ და როდესაც გამოაქვეყნა თავის სტამბაში, დასაწყისშივე მიუთითა, რომ არსების ხატიო ბერძნებს არა აქვთო, ქართლშია თქმულიო. ხელნაწერებიდან თვალსაჩინო ხდება, რომ ხშირად გადამწერები ტექსტებს სუბიექტურ მოსაზრებებსაც ურთავდნენ. კანონიზირებული წმინდანების გვერდით, წიგნობარი მე-17 საუკუნის დასაწყისში საქართველოში სამოგზაუროდ ჩამოსული სასულიერო პირის, ანტიოქიის პატრიარქის მაკარიოს მესამის საведრებელს ამატებს. მაკარს იმდროინდელი საქართველოს ისტორიაში ნათამაშები აქვს საკმაოდ დიდი როლი. მაგრამ საქმე ის გახლავთ, რომ ის არასოდეს არ ყოფილა კანონიზირებული წმინდანად. Da აი ამ ხელნაწერში, ამ წმინდანების ჩამონათვალში შეყვანილი ყავთ მაკარიც. Da იქ არის მითითებული, რომ ყოვლისა სოფლისა და ქართველთა განმანათლებლისა, ანტიოქიელისა პატრიარქისა, ახლისა მაკარისა და შემდეგ მოდის საведრებელი ტექსტი. თავისთავად ამას ახლა ახსნა ჭირდება და ვიფიქრობ, რომ ამისი ახსნა შესაძლებელია მხოლოდ ერთადერთი გზით. როგორც ჩანს, ხელნაწერის გადამწერი ბასილი უშუალოდ იყო დაკავშირებული პატრიარქ მაკარიოსთან და სავარაუდოდ მასთან ერთად ის მოგზაურობდა საქართველოში. და ვინაიდან მას ჰქონდა განსაკუთრებული დამოკიდებულება მაკარიოსისადმი, ამიტომაც მან ეს სუბიექტურად ასახა ტექსტში. კრაკოვის წიგნსაცავში დაცული ქართული ხელნაწერების ისტორიის შესწავლა და მისი მეცნიერული კვლევა კი გრძელდება. ეს პროექტი, რომელიც რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის მიერ იყო დაფინანსებული და რომელიც მე, როგორც ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის ასოცირებულმა პროფესორმა შევასრულე, თავდება მომდევნო, ანუ 2018 წლის მაისში. 5 მაისს. ეს იმას ნიშნავს, რომ პროექტის დასრულების დროისათვის, ანუ პროექტის გეგმის მიხედვით, მომზადებული უნდა, დაბეჭდილი და ტირაჟირებული უნდა იყოს უკვე 2 დასახელების წიგნი. აქედან პირველი წიგნი ეს გახლავთ კრაკოვის ეროვნული მუზეუმის ქართული ხელნაწერების აღწერილობა. დასაწყისში იქნება კვლევის ისტორია და შემდეგ გამოედევნება 11-ვე ქართული ხელნაწერის აღწერილობა შესაბამის საილუსტრაციო მასალასთან ერთად. ხოლო მეორე წიგნი ეს იქნება კრაკოვის ეროვნული მუზეუმის ხელნაწერებში, ქართულ ხელნაწერებში დაცული ტექსტებისა და ანდერძმინაწერებისადმი მიძღვნილი გამოკვლევების კრებული.
ამის შემდეგ საქართველოში და მის საზღვრებს გარეთ დაცულ შესწავლილ ხელნაწერებს კიდევ ერთი კრაკოვის ეროვნულ ბიბლიოთეკაში დაცული 11 ხელნაწერისგან შემდგარი კოლექციაც დაემატება.